მოგესალმებით, ჩემო ორდგულა მაყურებელი პოდკასტ მე წარ მოგდინ ჯეტი ახუც და რბოლებს როგორც დაგპირდით კიდევ გადავიღებდი რბოლებს და ავიღოთ ჩვენი ახალი აწყობილი მანქანა. მოგესალმებით ყველას. რა სიტყვა შეიძლება? მანეჟა თავად. ზენტორნო მოსარები. აი ლამპო მყავს, ბაო. ხე. ჩემი ახალი ლამპო. ის შინარია. არის სამი სპელ ლამპოშია. აზი არა. აზი არა ვარ გინარს. შესაძლოა. აა, ირო, ახალი ამბოთი გამოდო, ზოვანებაო. კი, ხაო. აპარა. ვაიმე, ვეღარ ხედავ გზას. ბიჭო. ვა, რა მაგარია, ე? არი გიჟი, ზაო ჩემო. აა, ზენტორნოს ახლა ვერ ჯობია, მაგრა. რა ვერ ჯობია? ეს ჩემი მანქანა. ოპა! დამუხამებული ნახეთ. ზენტორნოს არ ჯობია ეს გიო. ზენტორნო იმენანო მერი პირველია ბიჭრას. იმენანო მერი? კი. აკეთე რა უნდა. ა? ეუ. გამო. აი, კაცი რო ვერ აიღებს იმას გას. ვერანი, ე? ვერავი რა ბიჭო. არაცხენი მეტო. დამეწია, ესეც რომ დამეწია ახლა. ბიჭო, აქ რა უნდა გააკეთე? ჩათარე და გიხანდო. მე და როგორ ამოვედი? მამა და. ვაუ. აი, ძილომო. რა უნდა გააკეთო, ხე? რა საკეთებს მომას ხარ? ე, ფსაშ აუ, ვიცი, აქ რა თქმა უნდა. აუ, რა ჯუბა, იბაკი. გაფედი? აუ, ჩემო. გავედი. ვიდი. თქო, кайდა. მე ჩამო, რა. აუ, კი. აა, აი, ერთი ბეჭო დამაკდა, ვერავი. ი ჩემო ლამბო. აგარი გზარი, მაო რა. ისეთ ეხლა ვიღებ, აი. აი, აი, ხო გითხარ. თავიდან არა, ადგილზე ძამბევს ფუქსავს, თო. დროს გარკვეულად. ე? ო, ეს. ხარ ძაო, აი, ეს ენტომო, რა შეშენო. რა გინდა ძმაო, ეგაცაც მაგრად მეواس. ახე რა მაგარი მანქანაა. ოღონდ დამეჯახა ე. აი ტი რა ძმაო, ხაერო პო აეროპორტში მაინც ამა გიმე დამეჯახა. აა მაგარია ეს. ოპა. შენიერია, შენიერია. გამწარებული მომდეს 6 ლეველიანი, გამწარებული. ხო მარა ისენა, ცოტა. უკვე სტახსა და ძმაო. აუ, იღებდი მაინც ახლა გაუჩნდებოდი რეიბდა. კაი, მაგრამ კი შევდივარ, ხო იცი შემოსახავებს. აი, ბე. ჰა? გაუჩნდებოდი მე კიდე. ოჰო, დაიწყო ახლა პლატავი. ზენტორნო ყავს, წინ მიდის და ახლა იო. ჩემი ზენტორნო რო ამიღო, ბიჭო, კუცა დაგანახე. რა ჩემი ბიჭო, ხო იცი რა სახეზე გაფშხული მაგრამ ხარა. ზენტორნო. აგაბი და ბიჭო, ზლატაობო. აი, მე. აგიჟებს შენ რა არის რა? ვითარ ნაისა ბიჭო პროფესიონალთან თამაშობ. გაჩუმდი. პროფესიონალთან. პროფესიონალი არის ირა. შევიდე ახლა. იქა. ა. შევიდე ძმა. მინა შედი გინა გადმოდი მე რა. შევარ გინა. ოჰო. ძოდა შევარ ფიქენ თამოიცე. ჩემ მაგარად ძმაო, ჩემ საბსკრაიბერებს მოეწონათ. შენ კიდე მიწუდებ. შეხედე ვაიმე რგული შევედი. ნე. გაცეკრე, ხო შემოვედი მეც. აი ესე. როცა ზენტორნო რა მიიღოთ მაუსი ბაცავაცდი რა შენ მაგას. ესე რა საქმეა?
아이차 아이차 아까다 왜 갔다 아 아우이다 봐도 아우 어디 샴데기 기자 아기 아빠 이클라 크라가시 자오라 이클라 위가 위가 크라가시 자오라 마카나세 이크 자오라게 호 마가라 이클라 츠마오 모디 아 에샤 츠마오 에샤 카나가 모와 모리에 타 소비 이거 치도 아케 제 마카스 페리 쇼우츠알리 디스케비 쇼우츠알 쳔나이라 이거 그래 우쿠레 쳔나이라 이거 야라 아이 괜치 스티야 오케이 가자 내려가 Λαλά, εσύ κουέτζαντσο της νησιάνη, αγγείο σου ένα άσο. Άσο, μα μου αλέμω. Του έσχα χαβούν οι ρεύθυνες, κατά είτε τι χτε. Μαγλά κακουρούντα άφου είτε, πιτσο. Ναι, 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 Şansiyarak tımavım. Agar arari geçiyor, arapleri yarar yakasıyor. Önce onu tıkla arayın hadi. Hadi. Vay mi? Kıra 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 kıra. Kayra. Ой, мне кидай. Зауида. Ура, магари, а че? Вау! Вау! Ура, магари, огио. Кава, ходи. Кише? Ара, ватла. Када уйти? Oh, we're clock, he done it, Sisma. Why me, why me, why me? Ready? Opa, Shenier, yeah? Tower, it's a deal, we got that found. We're clock, he done. Why me, why me? Okay, I'm a she worry, man. Oh, no, no. Zawida, Gio, Sada, Hargio. Ara, armos realde, armos realde. Ara, armos realde. Όλοι εντάξει. Απ' αλλά, τσπάω. Η γκρουκε, τσπάω, ουριάνι σου. Ουριάνι μου σόρδε μας. Αου, η κράμπα καλή επικούρη κατ' μόνο. Να χτώ μη γαβά κατ' έτσι. Απ' αλλά, τσπάω. Ахера, кижи маканава. Та, вот это теперь я могу ухты, мама. Да, шау. А, сияра хара. Да, да, твой гой ему, баги ее. Я хумер, блядь. А? Никак. О, бачара гой ему, баги. Маратон, ткен, гульс, ратон, ткен, пичо. Ратон, ткен, гульс, я хапил, не умею. Никшен гай не мочит, мама, ах, мы гай не мочит. Проблема, а? Проблема, а, тьмао? Ναι, μάθαινε οριανί, έλα μω. Κι εσμάω. Άι, γαμπιτζορό το κάτω. Ικρούκευς οριανί σε επέρευα, τώρα του ερθιανί. Ούτσε βγάουλεν, δεν τα ήτσχαμε, ναι, βλάτα ο σάρο.
ესე და ისეო, რა შეგეძლია, მოდი პროსტა აქ დავიმტკიცი რა. რა შეგეძლია. ზენტონოთი პირველი გზაზე რაღაც ნახტომები გააკეთე და დაიწე ესავა და ისავა. დაიწე ძმაო, მანდას გაგასწრე რა. ვერა ხედავ ბიჭო. ნამის დნფ დარჩი, ვერა ხედავ. ნამის დნფ უნდა დარჩი. ხატა გისტრებო. თუ მე თვითონ დათუ აკუნია. აუ, ფი, არა, ხარ, ფინიშია შევედი. მოასწრებ. აა, თრა, თრა. აი, გერე. დაიწი. აი, მოასწრებ, არა, შეხედე, შეხედე. შეხედე, როგორი ნახტომი იყო. იგრგული იყო თუ არა? ერთი მაზე, ერთ სტაზევე გადმოვიდა. ვაუ, რა გინდა? მე მე რა გინდა? ჩემი ძმა. შეხედე, შეხედე. გოსტრა. ერა, ჰა? აბა რა, ვაუ. ეს არის ვაუ, პროფესიონალური გადმოხტომა. აი, გე? პროფესიონალია, რა ის? აი, დნფ-ს დახტოვება, წმარტი ხარ. ოღონდ გაიწიფით. მიდი! ოპა, ოპა, ჟენიერია, ოპა, აბარა. ახე, პირველ ზევე გადმოვიდი იქუში. გადმოხოდი პირველ ზევე? აა, აა. ვარ ჩავარდი. ჩავარდი აბარა, თავ. არა მოკლა. აი. აბა, ხარო, ოღონდ როგორ ამბობ? ჰა. წავედი რა არგელო. სადაცილოთ არ მყარ ყოფილი. არა, არა, შენი. აი, როდგე ჩავარდი, მასა ჩავარდი. კაი რა. სიცილოთ არ ყოფილი, მაგას რომ მომები ჩავარდი, რა პრობლემა. გადმოვიდა, გადმოვიდა. ვაი. ჰა. გადი ვიჩე. აბა, ძაო, აი დავიდე. რა ხდება და იბანავე მან. ჰა. როგორ დაგეციდე თორემ? გამული ხარე აქ როგორ ამარდები ძმაო? აი წააგებდა რა აზრი აქვს. ასქია წავალი როგ ქრჩეთ აგორნა. მეტე. მეტე. ოპა. შენიერია. ერთი თუ ჩავარდი, ჩაფადე. აუ ბიჭო. აი გე. დამეწია ახლა ეს მალე. ჩავარდი, თავ ჩაფადე მეორე ადგილზე. შემო გადმოხდა, გადმოხდა, გადმოხდა უყურე რა, გადმოხდა. მართლა გადმოხდა. ნაკოს რეალეთმა, ო. აღარ დამეწევიდო. ბატონო, ხა? აა, ბიჭო, რა ხდება, მაგითკენ? მიდი დაიგი. ჯესა ჩიშნო ხაი. ზონდა საგავს რა. ხა, მაგარი მანქანა კი არის. ისმა, დამელოდე რაღაც მანწაკი თურჩო. არ მინდა ძმაო თავი დამანე. 71 მაქვს ნომერი. ეპიკ, გორი ნახტომი გავაკეთე კიდე. ნაგენ დაულე, რა ძმაო. აკენ და. აჩევარ გიამიტო. აი, რიგ ვერ მეწევ ისბაო. ბიჭო, არ გიმა შრაფი არის. ქრიშაზე გავიჭედი სადაც რა. ქრიშაზე ავედი. იქ იყო ბარდიულზე გაიჭედი, ახლა ქრიშაზე გაიჭედი. რა, ჩემი სათრევი ხარ, აი. აი გე. ნახე რა მაგარი დავაყენე. ვიღაკი. და. ამ მომენტში ნახე დავაყენე, მაგრამ მოსწრები. არ მინდა. ესე წინაშე ნახე. აი გე. სტარტი რა, სტარტი. შევედი ფინიშს, ბავა, ბა ჰე. ახლა ისე როიცოდე მოგაგებინე, რა ძმაო. აი, აი გეკონსო ბახანო. ხერო შესულ გავაკეთე იმენა. აი გეკიში. და ახლა ლამის პაკრიშკები ხელში დავიჭერე. ჩათალე მოგაგებინე, რა მო. ვის მო შე? აი ბიჭო. იმუნო შეხედე. ოქორი, ფაქტობრივად. შემდეგი გზა ჩემგარგებ. ნახოთ ახლა ეს გზა. თუ მოგვეწონება, რა თქმა უნდა. ვაი მე ამ მანქანი თუნავია რო, კაიო, გიო. ო, ირო. კაი. ამი თუნავია რო, ძმაო, ამი. ფუჩ. ხო, შემოგვიერთდა ახო. აბა წამთ და შეიძლება და შეიძლება შეგოსვა და წავიდა თქვენ გელოდებით მე ზათავ წავიდა აი მე თან ორკურგიანია თან
와우, 나 마가리야, 재미. 가야, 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 가야. 와이너. 이까. 막라, 기어기, 막라, 비춰, 막라, 치미. 와. 맞아, 나 왔다 가고 있어. 잡는다, 잡는다. 내라, 내라. 와우, 이걸 또 나와. 나왜또라고 야오이다 라고 야 브라마 바트카 못해 이거 막아 쉐헤데 쉐헤데 이디 오 마이 가 그쵸 라카츠 사 탑스 아이 오빠스가 핀셉도 가이기 아? 라카츠 시작해 좋아 라세 쟤 라츠 왜 그래 막라운드 아후이데 위치 막라 마사 떴다 이모슈 아오 그 좌크 왜라 와 트웨라나 이래 자이크 자우다 타워리아 만나면 너무 뒤에 라카우드 이디 이디 쉐미즐리야 라트카마 온다 쉐미즐리야 자위다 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 이쉐미 예스 맹원이 가다 와야지 게이즈 마오 아빠라 오빠 알아 알아 패트크 알아 패트크 알아 패트크 네일아 에게 쉐니에리야 가이야 자위다 마가리 루핑기 마오 마그라드 몸매쪽다 쉔기요 어 사다오 이게 아 더블로만 더블 쇼 이클라 호와봐 아우 라기조마 와우 라바가리 하? 호와 세세드 기자 쇼 우쇼도 호와가리 기자스 하? 아가리 기자스 페리시 마그로나 먹히네 호와봐 아라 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 아이다 아 피시니 아 왜 스마이 시니 아 그거는 내가 좀 시기한 채 아이비 와실레 비다 시니 와사이 라우 베드로 바라 비초 나게 젯 그래샤세 다우 테 차이나 이트 자하 와이 물리가 미 아빠 아흐 러브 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 아, 우러고라 푸드푸드 FC입니다. 아리라시스. 가이야, 자위다. 또 나와 비즈로와. 띡띡띡띡띡띡띡. 에, 자, 포르가. 이거 이만 아가리만 가나. 뭐, 에스타가 세프시다. 에사라. 아가리 그만했대, 자. 자, 무크나오. 비주얼 아드레시시. 아니, 그래. 아, 메트키. 와.
호비거든요. 내가 어디로 너 호비야. 와, 야, 아헬라 이센이야. 보르발이 라우비로. 라키다 아비우봇 디티슈 스라페다 짜위다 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 짠추디야 짠추디야 짠추다 짠모우짓 사다 하시메오리 구르그세 카르기요 짜슈트 쉔? 메오리 재미디워 야, 오프로 써야 그 벌로가 있어. 그 다음 수요일 날. 에가리스. 가다 어디? 가다 까르기라. 오프로 나가라 타면 좋소. 가해. 이스레이프스. 뭐 벌로 먹기야. 다메지야, 그쵸? 아, 다메지야? 어. 다메치야 와호 와호 다메치야 와호 다메치야 소스탓 미디 미디 비추 미디로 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 아 미미치 짜위다 짜위다 아마 와호 짜이쳐 즈마오 라초다이 라초다오 짜위다 짜위다 미미다 짜위다 가다위트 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 Yes. Yes. 하이. 가이야. 나도 잡을 터마시 영지야. 가이야. 자기 대작 해 두르기 아니라 두 알아서. 라긴다 비좀 쉐니에리아 사이. 아이 그때보다 싸우고. 아, 메오르 와? 예. 리디. 쟤나 하리 그래? 이르벨이 와 제주로 비치기죠. 이르벨이, 이르벨이. 아니야 가리치, 지마오. 이디야 차워디, 차워디, 신이 차워디. 차워디, 신이 차워디. 오, 이드네라. 이드네라. 내 위쪽에 대한 허가도 마스터 차다 이제. 나 원래 없으면 소리야. 나 시키드 시키드 야. 에 그래 라즈리 라쉐웨디. 우. 마가리자이고 이면은 마가리자이. 아시안 샤드고라오 보는 거래라. 아침 어디 하트. 최선 하래. 라쉐웨디 그 편이시지 마. 이때 기어 시작했으니라. 라사게 테. 내가 나 고아코 가이체다. 에 아시아라 하트라 저 어디 빈이시? 어 봐봐 알아 기 하하하 에이 또 말해 잘 알았지 니야 글리엔트 말 맞지 진짜 와 지훈이다 진짜 아 에스와 후와 투기하기 여기서 오래다 미대기요 그러나 후하다 제비 좀 아 만두야 없으시오 여기 알았어 어쨌든 우리가 부탁드립니다. 겹치도 보면 토벌교 전에 봤던 비디오 다 라이크, 다 코멘트, 다 아마카드, 프렌이 안쓰리 다 올라 수그르메시 마들로바 비치고 오리에 다 사브스크라이브지 가다오이 그 행기인 나처럼 비치고 가이 가르다 가르다 대부분 나 혼디스